დენილები სადაც შევეხო. მე გვასენი რომ ეს იგი 25 მილიონი იყო დენილთა სამინისტროს ბიუჯეტი, ამაზე კარგად მეტყველებს, როგორ ზრუნავდნენ ჩვენი ჭყალებში, ზრუნავდნენ წინამთავრობის წარმომადგენლები და სააკაშვილი და მისი მთავრობა და ჩვენ დროს უკვე გაისად გახდება 85 მილიონი. და ძალიანად ვატყობთ, რომ ყველა თეთრი რაც არის ნამატი აბსოლუტურად მარტო განსახლებაზე მიდის და სხვა არაფერი არ იზრდება. ახალი სახლების მშენებლობა, შეძენა მათთვის ბინების, სოფლის სახლის პროგრამა, დიახ. მე მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ბატონო ცოტა გააქტიურა პროექტი დევნილებისთვის არსებული, ასე ვთქვათ, ფართების დაკანონების პროგრამა და ამის პროგრამის ჩვენ უკვე 10 თვეში 10000 დევნილ ოჯახს დავუკანონეთ საცხოვრებელი ფართები. ეს პირობაც არის შესრულებული. დღესაც გამოგვაქვს 304 დევნილ ოჯახს გადავცემთ უსასყიდლოდ საკუთრებაში არსებულ ფართებს. უბრალოდ დავუკანონებთ, ხო, მათ სარგებლობაში არსებულ ფართებს. და ჯამში ჩვენ გამოგვიყვე უკვე დღეს დგომარეობით 2012 წლიდან დღემდე 10400 დევნილზე გადაცემული საკუთრებაში გადაცემული ფართები. აი ეს არის მოკლედ რაც მინდოდა მეთქვა. თუ გაქვს რაიმე შეკითხვები, თუ არა და ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ. მოვიწონოთ მაშინ, ხო? ესე იგი პენსიები გავზარდოთ, ხელფასები და გვაქვს გათვალისწინებული, ჯანდაცვის მიმართულებით გვაქვს ასევე სოფლის მეურნეობის მიმართულებით და სხვა ეკონომიკის მიმართულებით. პროგრამა წარმოა საქართველოში და დევნილების მიმართულებით ჩვენ გვაქვს მოწება ასევე. რა ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გაისად დავიწყებთ რამდენიმე ახალი კორპუსის მშენებლობას, ხო ასე? ბატონო პრემიერო, უკვე მზათვარდ გამოაცხადოთ ქუთაისსა და ზუგდიდში ახალი ტენდერები ახალმშენებლობებზე. გრძელდება თბილისში გამოსყიდვები, 561 ადამიანი მიიღებს თბილისში წელს და 600-მდე ოჯახი ადამიანი კი არა და 600-მდე ოჯახი მიიღებს გაისად. ეს ინფორმზე, როდესაც 2009 წელს წინა ხელისუფლებამ მიიღო დადგენილება, რომელთაც იკრძალებოდა თბილისში დევნილისთვის სახლის შეძენა, შესყიდვა, აშენება და ასე შემდეგ. აბსოლუტურად იყო აკრძალული, უნდა ძალადობრივად გაეყვანოთ რეგიონებში, ეს პოლიტიკა მთლიანად შეიცვალა. და ბარემ ერთ ინფორმაციასაც მაშინ, როცა ლაპარაკობენ დღეს თვითონ რაღაც პროექტებს ვაგრძელებთ მათ დაწყებულს, 2008 წლის ომამდე არც ერთი სახლი არ აშენებულა დევნილისთვის. ეს თემა იყო დავიწყებული 2008 წლის შემდეგ, რაც მოხდა, ეს იყო რაღაცნაირად ის კამპანიის ფარგლებში, რომელიც იმ ახალ ტალღას მოყვადევნილების და საერთაშორისო დახმარებების. იქაც ფული გააკეთეს, კაცო. ესე იგი არ აშენეთ, ფული გააკეთეს, აუშენეთ სახლები, ნახეთ დაინგრეს სახლები. ხო ასე? 500-მდე სახლს გორში გამოუსვალეთ უკვე სახურავები და იატაკები 5 წლის წინ აშენებულ სახლებს, იმიტომ რომ ვუპია იქ არის ზამთრონი პროგრამის ხელმძღვანელი მარიც 500 ოჯახს რომელს აუშენეს აგვისტოს შემდეგ სახლები ხელახლა პრაქტიკულად ხელახლა გაარემონტა ბატონმა სოზარმა იატაკი აღარ ჰქონდა არც სახლს არც იატაკი ჰქონდა არც სახურავი და მიშენებებს გავაკეთეთ მე მგონი მიშენება გავაკეთეთ მიშენებები სველი წერტილები ეს ყველა არაფერი არ იყო აბანოები ეს კომპოლაფერს დაბზადაგ დავაკეთებთ მაგრამ თვითონ ის რაც გააკეთეს ისიც არ ვარგოდა ამის მომენტა იქ არის შენობები ზოგიერთი სოფელი არის დღესაც ისეთ მეწყრულ ზონაში და საერთოდ გრძელვადიანი გადაწყვეტილება როგორი იქნება ცოტა რთული სათქმელია მაგრამ იქ სადაც მყარია იქაც ისეთი ნიადაგები იყო ჭაობიანი სადრენაჟოები გავაკეთეთ რომ იქ ცხოვრება შესაძლებელი გამხდარიყო და ესე ვიმეორებ დაახლოებით 500 სახლს გაიძულებული გავხდით იატაკები გამოგვეცვალა იმიტომ რომ იქ უბრალოდ საწოლი აღარ იდგმებოდა სკამი აღარ იდგმებოდა ჩავარდნილი იყო იატაკი მთლიანად. კარგი, მადლობთ. თუ შეიძლება